ახლა ვიმყოფების სცენაკის პირველ ნომერს აჯეროს სკოლა გიმნაზიაში და აქ უტარდება სკოლას რემონტი, ძირითადად შენდება წინა გალავანი და ეს გახლავთ პირველი სკოლის მიმდებარე შენობა და მისი კედლები, როგორც მოჩანს ის მოწოდების სიმაღლეზეა ჩვენი სკოლა. ტროვერა პერსაკლებს მის სიდიდეს და სიდიადეს. ესე კი პირველი, მეორე, მესამე სართულები პირველი სკოლის, ასე ვთქვათ.